ბიჭო, მე ხოც უნდა რომ გავდეს დე ნიროს რა. ხო და აი ოცნება აქვს ბავშვობიდან რომ დე ნიროს უნდა რომ გავდეი და ჩავიდა მოსკოვში, ვერა ვოძმობ, ჯერ თბილისში ჩავიდა, არაო გენაცვალე რა დე ნირო, აქ ეგეთი პლასტიკური ქირურგიაო, ეგრე განვითარებული არ არის. მოსკოვში ჩავიდა, არა, შანსი არა გაქვს. ნიუ-იორკში უნდა ჩახვიდეო. ჩავიდა და უთხრეს, კიო შეგვიძლიაო გენაცვალეო, ოღონდ 3 მილიონი დოლარი უნდაო და 3 წელი უნდა იწვეო. პირველ წელსო სიმაღლე უნდა დავამთხვიოთო, ერთ წელი იწვებიო. მეორე წელსო წონა უნდა დავსვათ ზუსტათო გრამებშიო, რაც დე ნირო არის. მესამე წელს სახის ნაკვთებიო. ბიჭო რა ქნა 3 მილიონი დოლარი ჩამოვიდა, გაყიდა სულ ყველაფერი ბანკიდან სესხები რაღაცეები ვალები აიღო, მააგროვა ეს 3 მილიონი ჩავიდა. 3 წელია წევს. 3 წელი გავიდა და შეიხსნეს ბინტები და დე ნიროა ბიჭო. დე ნიროა სარკეში ჩაიხედა, ერთი-ერთშია დე ნირო. თავის ყველაფრით. ჩაიცვა შარვალ კოსტუმი და გამოვიდა ქუჩაზე, საავადმყოფოდან და დაჰკრა მანქანა და მოკლა. ავიდა საიქიოში მიქელ გაბრიელს ეუბნება, ეს რა მიქენიო ბიჭო. მთელი ცხოვრებაო მინდოდაო რომ დე ნიროსაო გვანებოდიო, 3 მილიონი ვალი დავიდეო ბიჭო, 3 წელი ვიწექიო, ძლივსო დე ნიროს დავემგვანე, ეხლა მამკალიო და მიქელე უყურებს. მაიცე კაცო, დე ნირო არა ხარ შენაო. ის უნდა მე ეგრა და ეს.